როცა ივანთან ჩაივლის პროცესია, მე კი აივნიდან ხოშიანად გადმოვა ფურთხებ. სიმღერა შეწყვეტენ ისინი, ვინც ღმერთი დამაკარგვინა და უღმერთოს მიწოდებენ. მართმადიდებლურად დაიბოღმებიან გზას ლოცვა-ლოცვით გაუყვებიან ტაძრისაკენ. აუცილებლად დამიმახსოვრებს ერთ-ერთი მათგანი, რათა მოგვიანებით, როგორც კი მარხვა დასრულდება, ყოვლად ბრძენი მამაოს კურთხევით საქმე გამიხჩიოს. მაგრამ ჯერ ადრეა, ჯერ სამოთხე უნდა გაინახდონ. რამდენი რამ არიცით, ჩემზე უბრალოდ ეჭვი გაქვთ, რომ ღამღამობით კატებს ვკლავ სასაფლაოზე და რქები ამომდის. აქ ჩემი ცოლი არაფერ შუაშია, მე იმ ხეპრი პოლიციელისგან განსხვავებით სულ სხვა მიზეზით დამომდის რქები. აიდი ბაღათიმა აღებული უსტიციის სახლში არიქა, საქმეს ნუ დაიჭერთ ჩემთან. ჩემი საქმე წასულია. თანამედროვე პოეზიის ანთოლოგიაში კი არა საარჩევნო სიებშიც არა. ასე რომ არაფერში მიმიძღვის ბრალი, თუ არ ჩავკლით მამაჩემის უეცარ სიკვდილს, რომელიც ჩემგან განსხვავებით არის საარჩევნო სიებში. მე კი ვეღლიბრებს ვეჩვევი და სმას თავს ვანებებ, ხომ ვთქვი ჩემი საქმე წასულია მეთქი. ღვაწმოს რომ წეღალს აღასოს უჩუქნია ჩემთვის კალამი. არ არის დუელანტი ვარ გასული საუკუნის, არ არის კავალერი ვარ, რომელიმე ორდენის ბერეტი და შარფიც კი არ მაქვს. სამაგიეროდ სისხლი მაქვს აზნაურის და რაიონული სასამართლოს დადგენილება სამართალ დამღვევ თემურელევას შესახებ, რომელიც მთვრალი შუაღამე ქუჩაში ყეფდა. ზამთარია, ხახანია მკვდარი ვარ და ახლა როგორც არასდროს რაღაცას წარმოვადგენ. წესი იმ ახალგაზრდა ყმაწვილმა ამიგო ჩემს დასახიჩრებას, რომ ლამობდა მახვის დასრულებისთანავე. სასაცილოა იმ სასაფლაოზე დამგძალე, სადაც კატებს ვკლავდი და ვინ იცის კიდე რას ჩავდიოდი. მართალია ორდენის კავალერი ვერ გამხადეს, მაგრამ შარფი და ბერეტი სულაც არ ყოფილა პრობლემა. უხვად ჩამატანეს პოეზიის ლაწირაკებმა. წინ ღვაწმოსილი მწერალი მიუძღოდათ პირადი კალმით გულის ჯიბეში, ხომ თქვი, როგორც არასდროს რაღაცას წარმოვადგენ მეთქი. რაც მთავარია მომშალეს ნისიების დავთარიდან და ავტომატურად აღმოჩნდეს საარჩევნო სიაში მამაჩემის სახელის გვერდით.